procesi, fikro pro ძალიან კარგად კარგად წარიმართა მოსამართლე მოსკოვა ბრალდებულ ხარეს ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიციას ვიდეო მასალის წარმოდგენა რომელიც აუცილებლად უნდა ქონოდათ მაგ დაკავების დროს იმიტომ რომ სპეციალური კამერები აქვთ კერძე მიმაგრებული მათ წარმოადგენს ორი CD იყო ძალიან ბევრი ვიდეო მაგრამ ვერცერტში ვერცერტი დაკავებული 10-დან ვერცერტის მიმართ ვერაფერ კონკრეტული ვერ წარმოადგენს რეალურად იმიტომ რომ არც არავითარი ძალადობა ყვირილი გინება არ ვიცი, არაფერი მსგავსი არ ყოფილა შესაბამისად ჩვენმა იურისტებმა და დიდი მადლობა საქართველოს ახალგაზრდა იურისტ ასოციაციას მთლიანად და ჩვენს კონკრეტულად ჩვენს იურისტს, რომელმაც ზუსტად წაიყვანა პროცესი და მე ვფიქრობ, რომ 23-ში როცა უნდა გამოიტანონ განაჩენი, იქნება გამამართლებელი განაჩენი, იმიტომ რომ მე პირადად არ ვცნობ, რომ დამნაშავე ვარ და ნებისმიერ ჯარიმას ან თუნდაც სიტყვაში შენიშნასაც კი გავაპროტესტებ. ჯერ მე დამიჭირეს და რეალურად ეს ხალხი ჩემი სოლიდარობის გამო აღმოჩნდა დროებით დაკავების იზოლატორში. მადლობა მათ სოლიდარობისთვის.